სექსუალური ძალადობა ეს არის სქესობრივი კავშირი ბავშვთან, ძალადობით, ძალადობის მუქარითან, ბავშვის უმწეობის გამოყენებით. ეს არ არის მხოლოდ გაუპატიურება ან გაუპატიურების მცდელობა, სექსუალური ძალადობა მოიცავს ქმედებათა ფართო სპექტრს, ისეთებს როგორიც არის მაგალითად შეხება ინტიმურ ადგილებზე ბავშვისთვის, პორნოგრაფიული სურათების გადაღება ან პორნოგრაფიული საიტების თუ ფილმების ნახვის და დათვალიერების ხელშეწყობა. ეს არის ღია საუბრები სექსზე ბავშვის ცნობის ან ცნობის მოყვარეობის გაღვიძების მიზნით. ეს შეიძლება ასევე იყოს ბავშვის ჩაბმა პროსტიტუციაში და მრავალი სექსუალური შინაარსის სხვა ქცევა. სექსუალური ძალადობით გამოწვეული ტრავმა არის ემოციური ბუნების და გამოირჩევა განსაკუთრებული სიძლიერით. სექსუალური ძალადობა თავისი ბუნებით არის დაფარული საფრთხე, რაც ნიშნავს იმას, რომ ბავშვს ბევრი მიზეზი აქვს იმისთვის არ გაამხილოს, რომ მის მიმართ ძალადობა ხორციელდება. შესაბამისად, თუ დიდხანს გრძელდება ეს ძალადობა, მისი კვალი შეიძლება ბავშვს გაყვეს მრავალი წლის განმავლობაში. სექსუალური ძალადობა ბავშვის განვითარების მრავალ ასპექტზე ახდენს გავლენას. ეს შეიძლება იყოს პირველ რიგში სექსუალური განვითარების დარღვევა. ეს შეიძლება იყოს უმწეობის განცდა, რომელიც ბავშვს შეიძლება მრავალი წლის განმავლობაში გაყვეს თავისი თანხმლების შფოთვითა და შიშებით. ეს შეიძლება ასევე იყოს გაუცხოება, გარიყვა თანატოლებისაგან და შემდეგ უკვე კომუნიკაციის სიძნელეები უფრო გვიან ასაკში, რადგანაც ის, რაც შეემთხვა ბავშვს, მისთვის არის სასირცხვილოდ, მიაჩნია მას, რომ თვითონ არის ამაში დამნაშავე, უკვე ითვლება თვითშეფასება და ამდენად გაირიყება, საკუთარი თავის იზოლირებას ახდენს თანატოლთა წრისაგან. სამწუხაროდ არ არსებობს ერთი კონკრეტული ნიშანი, რომლის მიხედვით ჩვენ შეგვეძლება ვთქვათ, რომ აქ არის სექსუალური ძალადობა. თუმცა ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ საფრთხის სიგნალებზე. ამავე დროს ბავშვებმა აუცილებელია იცოდნენ, რომ თუ მოხვდნენ ისეთ სიტუაციაში, რომ მას ექცევიან იმგვარად, რომ თავს უხერხულად აგრძნობინებენ, დაბნეულია, იცის, რომ რაღაცას აკრძალულს აკეთებს, მან უნდა თქვას მტკიცე არა, უნდა გაერიდოს, აუცილებლად უამბოს ამის შესახებ მასზე მზრუნველ ადამიანს, დედას, ადამიანს, ვისაც ის ენდობა და საიდუმლოდ არ შეინახოს ამგვარი ქცევა. მშობლებს რაც შეიძლება ასევე მნიშვნელოვანია რომ ვუთხრათ, არის ის, რომ ნაკლებად დატოვონ ბავშვი მეთვალყურეობის გარეშე. თუ ბავშვი უყვება მასზე განხორციელებული მსგავსის ქცევის შესახებ, აუცილებლად დაუჯეროს მას, არ დაადანაშაულოს არავითარ შემთხვევაში ბავშვი მომხდარში და აგრძნობინოს, რომ ის იქნება მისი მხარდამჭერი იმდენ ხანს, რამდენ ხანსაც ბავშვისთვის ეს იქნება საჭირო.